Surs, gavixenot, chota zveli, zveli ambavi. Arts ise zveli. Da akhlobit 3 წლის წინანდელი რა ხდებოდა იგივე პერიოდი, რაც ახლა არის დიდი მარხვის პერიოდია. Პერიოდი კვირა დარჩა, ამდენის წინმორბედ დღესასწაულობთ. Ის ამბებიც ახლა მასაც ჩვენ შევეხებით. Დიდ მარხვაში მიმდინარეობდა. Da, ეს იყო 3-4 წლის წინ. Da, გახსენება მიზანი ამ გახსენების არ არის არც თავის მოწონება, არც რაღაც მსგავსი. Უბრალოდ უნდა გვახსოვდეს, ეს დავიწყებას არ უნდა მიეცეს მსგავსი რაღაცები, ეს არის გამოცდილება, ეს არის მაგალითები, რომელიც მომავალშიც სავარაუდოდ შეიძლება განმეორდეს კიდევაც, იმიტომ რომ ბიბლიური სიმძნე არის ასეთი, რომ ახალი არაფერი არ ხდება, რაც ახლა ხდება, ყველაფერი ადრეც ყოფილა და მომავალშიც იქნება. Და რადგან მომავალშიც იქნება ის, რაც ადრე ყოფილა, ამიტომ საჭიროა, რომ წარსულს ცოტა უფრო ყურადღებით მოვექცეთ, უფრო გავაანალიზოთ რომე, გასკვნები გამოვიტანოთ, როდის შეგვეშალა შეცდომა დაუშვით, რომ მომავალში იგივე არ გავაკეთოთ და ასე შემდეგ. სადაც თქვა, სწორი გამოდგა ის ნაბიჯი და გადაწყვეტილება, იმაში კიდე უფრო მეტად გამტკიცდეთ და მომავალშიც იგივე გავაკეთოთ. ჩვენ მინდა რომ შევეხოთ ახლა ჩვენ პანდემიის ამბებს, რომელიც 3 წლის წინ მიმდინარეობდა დიდი მარხვის პერიოდში. ეს მიაღწია კულმინაციას ამ დაძაბულობით. ეს იყო მოულოდნელი განსაცდები, რომელიც დაატყდა სამყაროს თავს. მანამდე უცხო, უცნობი, ყველასთვის უცხო, გაუგებარი იყო, როგორი გავრცელდებოდა, როგორი იყო გავრცელების გზები, ხარ ასამბობდნენ. თან შესწავლა ხდებოდა, მაგრამ თვალსა და ხელშუა ხედავდით, რომ ეს მოედო მთელ დედამიწას. ჩვენთვის კარგი ის იყო, რომ ჩვენთან არ დაწყებულა, ასე ვთქვათ რა, და სანამ საქართველოშიც შემოაღწევდა, მანამდე მცირე დრო ჰქონდა ჩვენ, რომ ღმერთს მადლობა ამისთვის, რომ ცოტა ფსიქოლოგიურად შემზადებულიყავით და მთლად მოულოდნელად არ დავდგომიეთ თავს, ასე თუ ისე მომზადების პერიოდის მოგვცა ღმერთ. Და გავრცელდა ეს უცხო ვირუსი, რომელსაც სახელის მაშინ დაარქვეს, ისევებსაც ნელ-ნელა ადგენდნენ, რითი უნდა შეწინააღმდეგებოდნენ, არც ეს არიცოდა, არავინ. Იყო სხვადასხვა მიდგომები, მაშინ გზადაგზა ხდებოდა ეს ყველაფერი. ხდებოდა, ხან ზოგან კარანტინი ცხადდებოდა, რაღაც ახალ-ახალი რეკომენდაციები, დისტანციის დაცვა, პირბადე რა თქმა უნდა, რაღაც მორიგეო რაღაც პერიოდული მსახურებებსაც კი ისე ვანაწილებდით, რომ ადამიანები ერთდროულად, ბევრი ხალხი არ ყოფილიყო ეკლესიაში და რაღაც სხვადასხვა დროს გადანაწილებულიყო ასაკონებს ვეუბნებოდით, თუ საურჩევით სახლში გაჩენილიყვნენ და იქ მივიდოდით, იმიტომ უფრო რისკ ფაქტორი იყო ასაკი, გადატანილი დაავადებები, და ვაზიარებდით, სახლში მივიდოდით. მოკლედ ეკლესიაც ჩაერთვა ამ ყველაფერში და შეძლებისდაგვარად გონიურულად ცდილობდა, რომ ეს რეკომენდაციები, რაც მაშინ იყო მოცემული, გვახსოვთ თქვენს კარგად, რომ იყო პერიოდები, როცა რაიონები მთლიანად იკეტებოდა, არც ვინმეს უშვებდნენ, თქვათ ერთი კვირით ან ორი კვირით რეგიონები. ზოგჯერ იყო, ზოგან მთლიანი ქვეყანა გამოცხადდა, თქვათ ერთკვირიანი პაუზა, არც სამსახურები იყო, არც არაფერი, ყველანი სახლში რომ დარჩენილიყვნენ. რა თქმა უნდა, იყო კომენდანტის საათი, ეგრეთ წოდებული, რაღაც დროის საათის შემდეგ ყველანი სახლში უნდა ყოფილიყო და ეს გაგრძელდა და არავინ არ იცოდა როდის დასრულდებოდა, როგორ გართულდებოდა. ეს უფრო უარესი გახდებოდა, შემცირდებოდა, დასრულდებოდა თუ არ დასრულდებოდა. ვარაუდობდნენ იმასაც, რომ ის ძველ ყოფა, რაც ჩვენ ჰქონდა ძველად, ჩვეულებრივი ცხოვრების წესი აღარასდროს აღარ დაბრუნდებოდა. ამან მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის წევრებიც აცხადებდნენ და ჩვენთანაც შიგადაში ხდებოდა ამის თქმა და აცნობები მოსახლეობას, რომ ის ცხოვრება დასრულდა და ჩვენ უნდა შევეჩვიოთ პირბადი ცხოვრებას, მოკლედ რაღაც, და ეს იყო თავზარდამცემა. მთავარი ის იყო, რომ არ იცოდი,
როდის დასრულდება? როცა იცით, თქვა, ერთი წელი იქნება, ან ორი წელი იქნება და მერე დასრულდება, რაღაც მოითმენ, რაღაცას იზამენ. ეს დაძაბულობა და თან არც მკურნალობის მეთოდებიც დაუდგენელი იყო. Რა თქმა უნდა, ხდებოდა მიღება გადაწყვეტილებების, მაგრამ ის გადაწყვეტილებები იყო, რა თქმა უნდა, სახელდახელოდ მიდგომებით, გამოტანილი დასკვნებით და თვითონ ვირუსი არ იყო ბოლომდე შესავლელი და მის სამკურნალოს სრულყოფის ვინ და როგორ შექმნიდა, ხო? ვერ შექმნიდნენ, ბუნებრივია, იმიტომ რომ თვითონ მისი ქცევაც არ იცოდნენ, როგორ მუტაციას განიცდი და რასის სწრაფით, რამდენნაირად. მოკლედ, ყველაფერი იყო გაურკვეველი და ეს მოქმედებდა ფსიქიკაზე. ძალიან მოქმედებდა ადამიანების ფსიქიკაზე, იმდენად, რომ ძალიან დაძაბულობა, მერე წლები გრძელდება იმის შედეგები, ფსიქოლოგი იმ სტრესების შედეგები, ადამიანის წლები უგრძელდება იმის შემდეგაც. მე კიდე რა კუთხით მინდა ახლა რომ გავიხსენოთ ამბები და შევაფასოთ ეს ამბები. იმით რომ აი ეს სტრესი, რომელიც ადამიანს გააჩნდა და მაშინ სამწუხაროდ მე გადაიზარდა რაღაც ერთმანეთის მიმართ და ძირითადად ეკლესიის მიმართ რაღაც ბრძოლაში გარკვეულ წილად და შემდეგ ამან კულმინაციასაც მიაღწია. ზოგადად არ არის გასაგები ეკლესიასთან ბრძოლა და სიკეთესთან ბრძოლა, ეს არის, ეს ცხოვრება ასეთია, დასაბამიდან ასეა და დასასრულამდე ასე იქნება. ბოროტება არ გაჩერდება და ეშმაკი არ გაჩერდება, ის მუდმივად მაცხოვარი ჯვარსაცვის, აბსოლუტურად უდანაშაულო უცოდველი, რომელიც ყველაზე ზრუნავდა, კურნავდა, ბრმებს კურნავდა, ბრმებს აცოცხლებდა, ყველაფერს აკეთებდა, ყველაფერს და არაფერს არ აშავებდა, არავისთვის სიკეთის და კარგის მეტი არაფერი გაუკეთებია, უცოდველი, უდანაშაულო, როგორც დამნაშავე ასე დასაჯა კაცობრიობა და ეს იყო, რა თქმა უნდა, ეშმაკის შურით გამოწვეული, თუმცა საბოლოოდ ვიცით ჩვენ, რომ ეს ბოროტი, ეს ენერგია ღმერთმა კაცობრიობის გამოხსნას ამსახურა. ეს ღვთაებრივი განგებულება არის, რომ ეს ბოროტი ენერგია, ძალა, რომელიც ეშმაკმა მიმართა, რომ რაღაც დაემარცხებინა სინამდვილეში, ღმერთმა ეს ძალა მიმართა კაცობრიობის გამოსახსნელად და ჯვარცმით და ადგომით გამოიხსნა კაცობრიობა ეშმაკის ძალაუფლებისგან. და ასევე ბოროტი მიზეზის გარეშე ებრძვის ბოროტებას, სიკეთეს მიზეზი არ სჭირდება. აი კაენს არ ქონდა მიზეზი, აბელის წინა არაფერი არ დაუშავებია, აბელს არც ეკლესია არავის არ უშავებს, არც ქრისტეს არ დაუშავებია, მაგრამ ბოროტება არის ასეთი ბუნების, რომ ებრძვის სიკეთეს, ეშმაკიც არ ჩერდება და სამწუხაროდ იყოლიებს ადამიანებს. მუტყ ყოველთვის ყავს რა ისეთი ადამიანი, ვისაც რა მხრიდან ძოვს, რა მიზეზით, რა კუთხით მიუყენებს, მიუდგება და აღძრავს ეკლესიის წინააღმდეგ ადამიანებს. შემდეგ ვიღაც რაღაც პერიოდში მოდის აზრზე, ტოვებს იმ მსახურებას, მაგრამ იმათ ნაცვლად ეშმაკის წყვებს ატყუებს და იყენებს ასე ადამიანებს. მერე ის მონანული მოდის და დგება აქეთ ამ მხარეზე, მაგრამ სამწუხაროდ იქეთ მხარესაც ემატებიან მოტყუებული ადამიანები. ჩვენ იმედი ვიქონიოთ, რომ ყველა მოვა მოს და ყველა მოვა აზრს და გავიხსენოთ რა ხდებოდა ეკლესიის მიმართ. ეს იყო რაღაც უაზრო, ისეთი ბრძოლა იყო, ისეთი შეურაცხყოფა, რომელიც აი აბსოლუტურად თუ ვინმე ასრულებდა იმ რეკომენდაციებს, რომელიც იყო გაცემული, აი დისტანციის დაცვა, პირბადის დარება, თუ ვინმე ასრულებდა, ეს ერთ-ერთი სანიმუშო იყო ეკლესიის მრევლი, რომელიც რაღაც მონიშნული ადგილებით ცდილობდა ეს დაეცვა. ვახსოვ ჩვენ, რომ მაშინ სამწუხაროდ პოლიტიკური აქციებიც იმართებოდა, სადაც არანაირი დისტანციას არავინ ცავდა, მაგრამ ეს ამის შესახებ არავინ საუბრობდა. ეკლესიაზე ახსოვ თქვენს ალბათ აი ბზობა, რომ მოახლოვდა, აი ბზობის დღესასწაული, რომ მოახლოვდა და დაიწყო. ის ნები შვიდეული იყო აბსოლუტურად რაღაც კულმინაცია. ყველა თუ ვინმე მანამდე იკავებდა თავს,
რაღაც შეურაცხყოფებისგან, აი ყველა ერთი მეორის მიყოლებით ერთმანეთს ასრებდნენ, ნელებო, კვლელებო, ისეთი შეურაცხყოფები იყო პატრიარქის მიმართ, ეკლესიის მიმართ, თქვენ რისი მწყემსები ხართ, თქვენ ხართ გადამდები, ავცელებთ მოკლედ უპასუხისმგებლობის საშინელი ცილისწამება, საშინელი შეურაცხყოფა. Ai abralele, a sibrmaves, ai brmad. Să ai tu geam și ușor, că tu ești scola pe cuenta, nico, titi marhui speruci. Este treaba asta, nu e adminiș nevoie, nico, rodis, ca să strângi noiția, titi marhui. Este helsu cu icul, da, cuen rodis, ca să strângi noiția, an adamienze, an erze, an cu anaze. Mașinari, roțuiști, meti, mondomebi tunda, roțuați, marhuați, unda șeudri, unda, arat sodovi, miato, sadame, gamostoreva, zei picros, dar roțuiști, dar marhuiști, perioade, mașini, da, roțuiști, da, sa stelie, da. Mogiți o devede, nu, pirichit, pirichit, ehla, ane, mi tocmai la pristavi, da, e pe tiklesie, bi, e, se, am o amțele, dragața, mogiți, da? Ეს იყო მიზანი რა, ნუ შეწყვეტილი ღვთისმსახურება, გაკეთილი იყო ეკლესია და ეს თითქოს ეს იყო რაღაცის გამოსავალი. Და ვაბრალებდნენ სიბრმავეს, რაღაც მად რაღაცას აკეთებ, არა და მერც მაშინ უნდა მიმართ. მაშინ უნდა აქციო ზურგი, როცა განსასწრებია, როცა თვის შეწევნა ჭირდება და ხედავ რომ მითუმეტეს ისეთი რაღაც ხდება, რომლისთვის გავსი არ ყოფილა, რომლის გამოსავალის არ ჩანს არანაირი. Ეს რეკომენდაციები ადამიანები იხოცებიან ერთმანეთს მიყოლებით. Არც ის არცრების არაფერს არ შველოდა. Და ა მოგიწოდებენ, რომ არა, მე ზურგი უნდა ვაქციოთ ეხლა. Ზუსტად ეხლა უნდა ვაქციოთ მე ზურგი და მე რო გადაიგეს ეს ყველაფერი, მე ისევე მომტრიალებ. დაკეთეთ ეხლა ეკლესიები, რომ მე 1-2 წელი მოიცადეთ და მე როცა დაწყალიბო, მე ისევე მომტრიალებ. Თუ რა უნდა გიხდეთ, ხო? Და თან მოგიწოდებდნენ რომ ის რაღაც აი აცრები რომელიც მაშინ შეიქმნა ახლა რაც შეძლეს ის შექმნეს ხო ახლა აქ ბუნებრივია რომ ეს სრულყოფილი ვერ იქნებოდა იმიტომ რომ ეს ხდებოდა რაღაც ფორს მაჟორულ სიტუაციაში ცდელობა იყო რაღაც საწინააღმდეგო შექმნილიყო რაღაც ისეთი რომ სამკურნალოდ გამომდგარიყო მაგრამ ეს ხო იყო რა სახელდახელო შექმნილი თვითონ ვირუსი არ იყო ბოლომდე შესწავლილი და მის სამკურნალო პრეპარატს როგორ შექმნილი სრულყოფილს ხო ის არ იცი ბოლომდე როგორია ანუ ეს სრულყოფილი ვერ იქნებოდა თუმცა ნუ ახლა რაც მოახერხეს ის შექმნეს მაგრამ მოითხოვდნენ რომ შენ ბრმად უნდა მიგეღო ეს მედიკამენტები იყო თუ აცრები აქ ითხოვდნენ აბსოლუტურად ბრმად იმას მიღებას ის რომელსაც ლოგიკურად ვერ იქნებოდა ვერანაირად სრულყოფილი და ამას მარტო ქრისტიანები არ ამბობდნენ და ადამიანებში რატო იყო ორად გაყოფილი აზრი აცრების მიმართ თუნდაც გაყოფილი იყო იმიტომ რომ თვითონ სპეციალისტებში გაყოფილი იყო აზრი თორე ჩვენ არ შეგვისწავლია არც აცრა გამოგვიკვლევია ლაბორატორიულად და არც ვირუსი მაგრამ ხედავთ გვესმოდა ველულობდით და უსმენით სპეციალისტებს, უმაღლესი დონის სპეციალისტებს, რომლებიც ნაწილი იყო ერთ აზრზე და ნაწილი იყო აბსოლუტურად იმის საპირისპირო აზრზე. ეხლა რა მოხდა ჩვენთან საქართველოში? ეს ყველაფერი ხო დავხატეთ ეს ბრძოლა, არეულობა, ფსიქოზი, ყველაფერი რა ხდება ჩვენთან? ხალხიც ასეა ჩვენთან საქართველოშიც, ასეთი მდგომარეობა იყო. ბრძოლა ეკლესიასთან ერთმანეთზე, ვინ იცრება, ვინ არ იცრება, რატო იცრება, რატო არ იცრება, ეს არეულობა და რა ხდება ამ დროს. ვინ არის ის ადამიანი, ვინც ამ დროს ინარჩუნებს სიმშვიდეს, ინარჩუნებს რწმენას და აქვს ვაჟკაცობა იმისა, რომ თქვას გადამწყვეტი სიტყვა და სწორი სიტყვა. Რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ასეთი იყო და არის ჩვენი პატრიარქი ილია მეორე. ყველა შეხედა რა სიზამდე ეკლესია, რომ გააღდგომის დღესასწაულს როგორ აღნიშნავს. Ну, ბრძობამ ასე თუ ისე ჩაიარა და დაიწყო ბრძოლა. Ნები შვიდეული, აი,
ne vișudeus, povălțile ură, sau drum, al drum, istin, ce-i cristian, ne vi, da, tel sufliu și asia, da, ca să putem ura, da, nici n-am rămas, ca să putem ura, cuhare, vid, rămas, da, picre, ura. Deci, nimic dobro, ce-i stilul tău, ai armovit, ginut, ca o ixenut, rahde, uda, mașini, is, rămas, n-ai rămas, tana, gruznova, tana, gangstaro, condes, im, nebis, trebis, omelis, mațhuarma, gaiera, orșa, batidan, Abdugomam, ce arțime, da, abdugomam de. Da, stilul de trua este, gangueța, da, tanda este, gangsta cu conoda. Magram, imcevs, ai sami odeți listim, este nebi, șuideul, o, absolut, ai gego nebuda, zusta, game oreba, im, im dre, isra, eclesia, ise ideu nebuda, scausa, zusta, dar ce de vodara, pisar, un gână, ce în stili, tam sa cu tar tauze. Ჩვენ თავზე განვისმით. Ეს იყო ნამდვილი ნების დღეები, დაწყებული ორშაბათიდან. Პოლიტიკოსები, ექიმები, ჟურნალისტები ყველა ერთმა დააბწკრივდნენ და იდიოდა ეკლესიის შეურაცხყოფა, პატრიარქის შეურაცხყოფა, ეპისკოპოსების, ნების, ქრისტიანების საოცარი ამბავი და სურათი იყო რა. Ამ დროს იმართება სინოდის კრება. Sinodis creva, Romel Matsunda, Gamoitanos, Gadas Vatileva, Rogor Aginishnos, Sakartoloshi, Avdrumis Tresasau, Soplius, Kvernemon, Iglesima, Gamiris, Gadas Vatileva, Algoma, Cels Algoma, Arats Naidan, Swanaidan, Aginishnuliho, Am Gagetis, Iglesim, Real, Ram, Real, Halhistus, Halhistus, Daiket, Iglesim. Da, Aha, Velodevit, Rahteva, Sakartoloshi, Ramohtev. Am văzut că patriarhul a slămit asistenții săi, că zleușai au zburat rebuli patriarhii tân, vicitrom, teli mici măguțe obariș, șuidobianad măguareba săcneavis, șuidobianad camarciulam trebze, u dăpiris pirebis careșe, es mola peri guașcien, am ustile bata, imarteba sinodis creva, da patriarhii sîtro. Საქართველოში ავდგომის დღესასწაული ჩატარდება ტიპიკონის შესაბამისად, რაც არის ეკლესიის ტიპიკონი, იმის მიხედვით მოხდება ავდგომის დღესასწაულის აღნიშვნა და წერტილი. Და გაისუსა ყველა და ყველაფერი. ეს იყო ჩემი აზრით, ეს რა თქმა უნდა სუბიექტურია. Ჩემი აზრით ეს იყო სულიერად ușor credeau, Isus este eșmac, este mirat, zrulit, telie, zapo bocrevuli cu eclesia, da, creștini, creștini misinam. Este cu didgoris, omis camarjuris, topasi, rats mașin, sacratoloși mohte, adre mohte, didgori, este cu scapsi, ce mișe pase, da, ca un damas, arabi, sarno, ahultaus, ce mișe pase, da, se, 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 noi ziua dreșastăului ardgomis, da, își aginișnă, își, romnii susgăușia mepira, da, dreșastăului ardgom, ai pechitru halchi modi, săi tângat, sate bit adre, îi crebe bătrel, gas, moțe Taunda ulat, moride ulat, ai im recomandacie bis, șezle bis tagore, dacuit, sakartulo, artele hotiscinași, sakartulo și autogomistru, sa stauli, ahinișna ise, rogursul da ahinișnu miho, da, șezle, ciuenma, dacia guluma, halhma, ai im raul, ciuenma, hulma, polu, acele ule bis manzinze, pe uger. Acemulma, pe uger, acceulma, pe uger, dacemulma, samartvina, usamartvina, dauzurebulma, cartulma, erma, muikrima, agacnaida, zala, șinaga. Ta, nibadza, tavisci namzul patriarhs, romlis, romlis, sarcumnoebis, simtkice. Esi pocitelii hazi, romlis, argada, guita patriarhu. Amisi, kitari, urcumnoeb. Eh, es, aramperi, arichne buda. Ta, es, gada, edo, telers, მისი რწმენა, ვაჟკაცობაც და საქართველოს ღმერთს ერთგულება რაღაცნაირად აჩვენა.
ეს იყო ის წინდი, ის საბაბი, ღმერთისთვის მიცემული, რომლის გამო, ჩემი აზრით, დღესაც მშვიდობა არის საქართველოში, იმიტომ რომ გამორიცხულია, რომ ღმერთმა ასეთი რაღაც დაუკარგოს ხალხს. გამორიცხულია ასეთი რამ. გამორიცხული ეს ხო ის არ დაიკარგებოდა. ეს ხო ის, მაგრამ ჩვენ ხო ამისთვისაც არ გავუკეთებია. ეს რა თქმა უნდა მოვალეობა იყო და ჩვენ ეს აბა რა უნდა გვექნა, მაგრამ სახლებში ხო ჩავიკეტებული და ღმერთს რა უნდა გვექნა, რომ ღმერთო ეხლა ექიმებს უნდა მივენდოთ და ექიმების სასუება უნდა ქონდეს, ექიმების რწმენა და იმედი და მე როცა ჩავის ყველაფერი, მე გვექნება შენი სასუება და შენი რწმენა და შენი იმედი თუ რა. რა უნდა ყოფილიყო, ხო? ეს ასეც უნდა ყოფილიყო, არაფერი განსაკუთრებული. რა თქმა უნდა, იყვნენ იქ ეკლესიაში, მითაც გარეთაც, ვის, თქვათ, მაშინ მცდარი გადაწყვეტილება მიიღო და თქვათ, სხვანაირად ფიქრობდა, რომ სწორი იყო სხვანაირად აი წინააღმდეგი ეკლესიის რაღაცის თქმა ან მოქცევა. ჩვენ ასე მოვიქეცით, ხო? ეს არ არის აქ ჩვენ იმართ წინააღმდეგ არაფერი არ აქვს საწინააღმდეგო. იმიტომ შეცდომა ყველა შეიძლება მოგივიდეს და გუშინ თუ ისინი იყვნენ თქვა ჩვენი შეფასებით სტარ პოზიციაზე და ჩვენ მართალზე, რა გარანტია გვაქვს, რომ ხვალ ჩვენ ვიყოთ სტარ პოზიციაზე და ისინი იყვნენ სტარ პოზიციაზე რაღაც საკითხში, ხო? ეს არ არის, ამის გამო არ არის ეს საუბარი და ეს შეფასებები ამის გამო არ კეთება. აქ არის ერთადერთი მოწინააღმდეგე ეკლესიის, ერთადერთი მოწინააღმდეგე ქრისტესი და ქრისტიანების არის ეშმაკი. ბოროტ, ის არის ჩვენი მოწინააღმდეგე. ადამიანებს ხან სხვას ატყუებს, შეიძლება ხან ჩვენს მოვატყუოს და ასე შემდეგ. ჩვენ ერთმანეთის მიმართ უნდა ვიყოთ, რა თქმა უნდა, ასე მიდგომით და გაგებით და ადამიანურად და შემწყნარებულად, მაგრამ თვითონ ფაქტში უნდა ვიდგეთ მტკიცე. სიმართლე ერთია და ის უნდა დავიცვათ მტკიცე. ასე რომ მოიწია ამდგომის დღესასწაული საქართველოს მიზეიმაში უდიდესი სიხარულით ის ბრწყინვალე ამდგომა და არც ერთი ფაქტი არ დაფიქსირებული. არც ერთი ფაქტი მთელი ქვეყნის მასშტაბით, რომ ვინმეს რაიმე რაღაც დაემართა, გადაედო ან რაღაც მოა. არაფერი მსგავსი და ჩაჩუნდა და ყველაფერი ჩაჩუნდა, წავიდა მე ჩვეულებრივ კალაპოტში. ასე რომ ეს უნდა ვახსოვდეს, უნდა გავიხარო და მომავალშიც უნდა ვეცადოთ, რომ მერტის იმედი ქონდეს ყოველთვის, ყველა სიტუაციაში, ყველა განსაცდელში და ყოველთვის და ყოველგან. მერტმა ინებოს, რომ იდგეს საქართველოს ჩვენი ხალხი და მთელი მსოფლიო სიკეთის, სიმართლის მხარეზე და იდგეს მტკიცედ და შეუყვეულად და მერტმა ინებოს, რომ დარჩა ორივედები რა ავდგომის დღესასწაულობა და ის დღესასწაულით კიდე ყველას ერთად აღვენიშნოს, მოგველოცოთ და როგორც მაშინ ერთად დავიძახეთ და ერთ სიხარულით მართლაი ისეთი განცდაიო ცოცხალი, ისევ ეხლაც ერთად ყველას გვეთქვას, რომ ქრისტე აღდგა და ჭეშმარიტი და მამისათა და ძისათა და სულისაც მისათა. ამინ. ამინ. კარგი აბა მოგზაუროთ.